Ის ადმინისტრაციიდან ახლა განცხადებას აკეთებს თბილისის მერიც ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ კახა კალაძეს. გამარჯობათ, მოგესალმებით, მეგობრებო. Ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციისა და მოსახლეობის დამატებითი რისკებისგან დაცვის მიზნით თბილისის მუნიციპალიტეტი ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ინტენსიურ რეჟიმში მუშაობს და ეძებს გზებს ვირუსის გავრცელების პრევენციის პარალელურად, როგორ შეიძლება შევამსუბუქოთ მდგომარეობა ჩვენს მოსახლეობას. Როგორც იცით, ახალი კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებების გატარების მიზნით დროებით შეჩერებულია სასწავლო პროცესი და რიგი სასწავლო, სამედიცინო თუ სხვა ტიპის მუნიციპალური პროგრამების მუშაობა. თბილისის მერია ითვალისწინებს შექმნილ მდგომარეობას და იმის გამო, რომ ამ პროგრამებში და დაწესებულებებში დასაქმებული ადამიანები ამ რთულ სიტუაციაში შემოსავლის გარეშე არ დარჩნენ, უწყვეტად განვაგრძობთ ამ პროგრამების სახელფასო დაფინანსებას. Კერძოდ, მომსახურების შეჩერების მიუხედავად გაგრძელდება აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა რეაბილიტაციის ცენტრების, საცურაო აუზების, სპორტული სკოლების, პედაგოგ მასწავლებლების ხელფასების დაფინანსება, რომელიც გაიცემა იმ პირობით, რომ კორონავირუსის გავრცელებით გამოწვეული საფრთხის პერიოდის დასრულების შემდეგ პედაგოგ მასწავლებლებმა უნდა აანაზღაურონ ყველა გაცდენილი საათი. გაგრძელდება სოციალურად დაუცველი მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე მოსწავლეების, ასევე არამოთხოვნადი სპეციალობებით დაინტერესებული მოსწავლეების პროგრამების დაფინანსება. Სწავლების შეჩერების მიუხედავად გაიცემა მერიის ბალანსზე არსებული კულტურული, სპორტული, საგანმანათლებლო და ახალგაზრდულ ცენტრებში დასაქმებული პერსონალის მწვრთნელებისა და პედაგოგების მარტისთვის სახელფასო ანაზღაურება, მათ შორის საუბარია ხელოვნების სკოლების, მოსწავლე ახალგაზრდობის სახლების, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის პედაგოგებზეც. ჯამში ამ გადაწყვეტილებით ჩვენ უზრუნველყოფთ თბილისის მუნიციპალურ პროგრამებში ჩართული 2500-მდე პედაგოგის, მწვრთნელის და თერაპევტის ხელფასების დაფინანსებას, რომლებიც სასწავლო პერიოდში ყოველ თვიურად დაახლოებით 25000-მდე ბავშვსა და ახალგაზრდას ემსახურებიან. ჩვენი ხელისუფლებისთვის, ჩვენი გუნდისთვის უპირველესი მიზანი მოქალაქეების ჯანმრთელობა და მათზე ზრუნვა, თუმცა არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ვირუსის გავრცელებას ეკონომიკური ეფექტიც მოყვება, რასაც ზემოთ ჩამოთვლილი ინიციატივები შეამსუბუქებს და დასაქმებულ ადამიანებს სხვადასხვა სერვისის მიმწოდებელ სამსახურებს დაფინანსებას სრულად შეუნარჩუნებს. გაურთხილდეთ ერთმანეთს და ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას. თერაპევტთა ასოციაციასაც ეხება ეს შეთავაზება, ანუ აუტისტთა პრობლემების მქონე ბავშვების პროგრამა ფინანსდება მერიის მიერ და თერაპევტთა ასოციაციაში დასაქმებული 307 თერაპევტი დროებით არ მუშაობს. ისინი აცხადებენ, რომ მათ მერიისგან უარი მიიღეს დაფინანსების გაგრძელებაზე. შეეხება მათ? ეს ეხება მათაც. კი ბატონო, მადლობა. ასევე მინდა კითხოთ უფასო სასადილოებთან დაკავშირებით, როგორ იქნება ეს წესი განმარტებული გაქვთ, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ მოსახლეობას უთხრეთ, როგორ შეუძლიათ რომ მიიღოთ? კი, პროცესი დაწყებულია დღეს, საკმაოდ კარგად მიმდინარეობს, გათვალისწინებულია ყველა ის რეკომენდაციები და უსაფრთხოების ზომები, რომელიც იყო მოწოდებული შესაბამისი სამსახურების მხრიდან. დღეს უკვე ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს, ბენეფიციარები მოდიან, ადგილზე ხდება გამგეობის და მოხალისეთა ჯგუფები და ხდება ყველა იმ მითითებების გათვალისწინება ბენეფიციარების მხრიდან და მინდა ყველას მადლობა გადაუხადო, საკმაოდ ყურადღებით არიან და ეპყრობიან ჩვენს მითითებებს. როგორც გითხარით, პარალელურად ხდება რეგისტრაცია, თქვენ იცით რომ არსებობს მერიის ცხელი ხაზი, სადაც ბენეფიციარებს, ვისაც გარკვეული პრობლემები აქვთ და არ აქვთ შესაძლებლობა რომ ადგილზე მივიდნენ
მივიდნენ და წაიყვნენ საკვები, მათ აქვს შესაძლებლობა დარეკონ ცხელხაზზე და აფიქსირონ თავიანთი საცხოვრებელი ადგილი და ჩვენ უზრუნველყოფთ საკვების ადგილზე მიტანას. აბუთ. Ეს ყო პირდაპირ ჩართვა თბილისის მერიდან, როგორც მოვისმინეთ კახა კალაძის